მდინარე განგა. ახლა ჩვენ ვიმყოფებით ქალაქ ვარანასში, ერთ-ერთ ყველაზე რელიგიურ ქალაქში ინდოეთში. სადაც ოცნებობს ძალიან ბევრი ინდოელი, რომ ჩამოვიდეს სიკვდილის წინა პერიოდში, დღეებში. ამ ქალაქს სხვანაირად ეძახიან სიკვდილის ქალაქს, იმიტომ რომ ძალიან დიდი პატივია მორწმუნეებისთვის ამ ქალაქში ჩამოსვლა და აქ გარდაცვალება. რის შემდეგაც ამ გარდაცვლილ ხალხს აქ უკეთებენ კრემაციას, წვავენ და ატანენ მდინარე განგას. უნა განიბანო განგში? არა, მადლობა დიდი. ბატო, არაჩვეულებრივი სისუფთავეა რაღაცა. ეხა ჩაფალიც ამ გაწყალი იქნება? აი, გააფორებია. აი, ეს წყალი და წვენები იყიდება, არ შეგეშინდეთ? კომფორტულად, ლამაზად. ამ ქალაქში წამოვიდა თვითონ ღმერთიშივაც კი საცხოვრებლად და იმიტომ გახდა ეს ქალაქი ყველაზე ესეთ სასურველი ქალაქი მორწმუნეებისათვის საცხოვრებლად. ნახეთ უბრალოდ ხა თუ ჩანს როგორი ნაგავია მდინარეში. ესე იგი ამ მდინარეში თუ გაიბანები კაც განიწმინდები, ხო? როგორ ხარიათ? აი, მდინარის იქით არის ყველაზე დაბალი კასტა, რომელსაც ეძახიან ხელშეუხებლებს. ანუ იქით გადასვლა საერთოდ ეკრძალება და აქ უკვე აღარც გეკითხებიან, ის ძალიან დამესია ხალხი და სურათის გადაღებები დაიწყო ჩემთან. უკვე რეალურად შემაწუხებელია ეს ყველაფერი. როგორც გავარკვიეთ, ყოველ საღამოს აქ იმართება ცერემონიალი, ანუ ადამიანების კრემაცია, ოღონდ ესეც განსაკუთრებულების ხვედრია, იმიტომ რომ უნდა გქონდეს თანხა, რომ შეიძინო ნუშის ხის მორები, რასაც ანთებენ და რითიც შემდეგ წვავენ ამ გარდაცვლილ ადამიანს. რიზი ყიდვის ფუფუნებაც ძალიან ბევრს არა აქვს, სიტუაციიდან გამომდინარე ხედავთ ამას, ამიტომ ესეც ძალიან ბევრს ნიშნავს და მე და თემა დღეს ვეცდებით დავესწროთ ამ ცერემონიას, თუ მოგცეს გადაღების საშუალება, იქნება ძალიან კარგი. ესე იგი 2000 რუპია მოგვთხოვა, დაახლოებით 60 ლარი ერთ საათიან გასეირნებაში ახლა ამ ადამიანმა. ახ კი, იბანავებდა და ჩახტებოდა ახლა აქ კაცია, ისე ცხელა. თემო, არ გინდა ჩახტე და გაჭყუმპალავდე? როგორ გრილდებიან? რაღაცა თიხის ქოთნებში უსხიათ, მე მგონი ზეთია, რომელსაც მე ცეცხლი უკიდია, ანუ სანთელებით ანთებენ. თემო დგას ახლა და ოცნებობს ნეტა მეც მაბანავა თქვენთან ერთად ამ სიცხეში.
აი დაბლა თუ ხედავთ ახლა ხალხი მოცულობს წყალი განგაში ტყუმპალაობენ დანიბანებიან ძალიან ცხელა ქალაქში და ეს ძალიან კარგი საშუალება ამათთვის მაგრამ უბრალოდ განგა ისეთი ბინძურია საერთოდ როგორც ჩადის მან ხალხი არ ვიცი ზოგადად ქალაქი ზოგადად ეს ქალაქი ძალიან ბინძურია გუში იმდენად დიდი შოკი მივიღე რომ ბილეთები გადავცვალე მომენტალურად იმიტომ რომ ისე ყარდა აქაურობა ეს პირველი ქალაქია რამაც ესეთი შოკი გამოიწვია ჩემში ყველგან ყველაფერი ეყარა სიცხისგან გაფუჭებული გახწნილი აყროლებული აი არ ამინდა უბრალოდ ეს არ ვიცი ძალიან განსხვავებული ქალაქია რადიკალურად დელი ამასთან შედარებით არის უბრალოდ სისუფთავის ეტალო. თემოთ ამოკბილებსაც ხეხავენ შიგნი ბანაობენ აი როგორც კბილებს ხეხავს კბილის ჩოთქის გარეშე. ვიდეოა ესე ყველა ესე იქნება ქუჩაში რომ გადიან ესე იქნება ხე და და უნდა გაიარო ისე რომ გამოვილი ესე უნდა გავაკეთო და გაიარო მე და თემა ვიპოვეთ შუა ცენტრში კუნძული ამავეთით და ანუ ველოდებით რას ველოდებთ ამ დროს ისე ცოტა ხანი გაჩერდეთ ეს ყველა შანი რო აიჩება სადმე აი სადა ვარ ნახე შანი არ არსებობს სამასარე ფოტოები გადასაღებავთოლე აი რა ხდება შუა ქუჩაში დასალევ წყალს აკეთებენ იღებენ აი ასე. აი, ცენტრალური ქუჩა. ბიდონებით არიან მოსულები. ეხლა ჩვენზე იცინიან ვიდეოებს რა უღებ. ასე ავსებენ წყალს. მაწონია შედედებული ძალიან როცხელა ეთყობა ეს ცივი სიამოვნებს და იქ მე არ ვიცი რა საკეთებს. ვიბავს ფიხის ქოთნებში ასხავს. აი რამდენი ხალხი ყავს ელოდება ძალიან ესე გემრიელად მიირთმევენ. ამენ. ნაღებებს ცალკე იღებს და ცალ-ცალკე უდებს მე ნაღებს, რო ცხიმი გაყვესთან.